Minda gul cırpeli madloba gadauxado mamaçims. Mitsas. Sadat davibade. Dedis puris surnels. Çems şvileps da qvelas vins didi roli itamaşa çems tsxovrebashi. Ramats gamxada is vins var. Çemi usazgro siqvarulita da pativisemit. Melania Beradze. Türkmen. Zinatkma. Kitxulob gamosatsemat gamzadebul am tsignis purtsleps da rogorts redaktori mis korrekturas da teknikur mkhareebs vasor. Sadgats zime zedmetia, sadgats tsakhilis nishani aklia, zogan titkos teknikurat vera antladise, magram kitxvisas ისე ვეფლობი ავტორის ნაზრებში, მის განცდებში, რომლებიც თითქოს ერთის შეხედვით უბრალოდ ადამიანურად მესაუბრებიან. Რომ ყოველგვარ სტილისტიკას, ლექსიკურ და ტექნიკურ მხარეებს ვივიწყებდა აღფრთოვანებული ხმამაღლავ ამბობ: ბრავო მაესტრო. Ადამიანად ყოფნისევდა სიცოცხლეო, გოდერძი დამახსენდა. თურმე რამ ხელას სევდა და აქვს წითელ ფერებში ღიმილით მოსიარულე მელანი თურქმენის. ჩემი გვარი არ მინდა დაიკარგოსო. დაგვთხოვა წიგნზე ქალიშვილობის გვარიც მიგვეწერა. Არა და პოეტურად იქნებ მელანი თურქმენი ჯობდა. Კიდევ bravo da koça an sindablis tüis kalbatur melans. Drom da gare moe bebma aizula sakartolos şvilebi emigrante bat gce uliğunen. Ramdeni da ardi, ramdeni tkivili da apt samşobulu muna trebuleps da taviyent emociyeps xirad leksebit gamo xataven. Kalbatur melans mi uxedavadi misarom. Xangzilevi drois manzilze im kopeba Turketis Respublikashi. ლექსების წერა უცხოვაში არ დაუწყია. Პირველი წიგნი სრულად ახალგაზრდა საქართველოსში ყოფნისას გამოსცა. Თუმცა ვერც მაშინდელ დედულ მამულში იყო სიმშვიდე. Შავ-თეთრი ფერი აქვს დედამიწას, ჭარბობს სიკეთე. Და ჟასმინის სუნი უდის მთელ გალაქტიკასო, ამბობს ავტორი და ამ წიგნსაც მიუხედავად დიდი სევდისა. Santlis da jasminis suni, stis, tuba, xebel. Melani Beradze Türkmen, me agar mitsiva. Sitsariele chasaprebula mkhaturis punjibit, orat gaqopil zetsas shoris livlivebs. Soli. Lili sperlek seps natsris peri şenatsulebia da medhes natrob jadosnuri peribis latsits. Labirintebtan şeçediebul tetr harmonias. Xatris punjs natrob. Rom davxato lamas suratats sagebavebis nairperi melankolia. Natro, დავხატო შემოდგომის დღენაღლიანი, ჭრელი ფოთლების ჰარმონია, სული უმანკო, ო. Ნუ დამცინებთ, ნუ დამცინებთ, ფუნჯის ბიჭებო მე ხომ ბავშვი ვარ და ჯერ ისევ ყველაფერს ნატრო. Მოლოდინი. Trisperi nisli, şehameba sulis, molodini şvebis, usaşvelo şuris. İyebi, İyebi, saocari İyebi, sremlit tadga mirknistve, titkos gamiğima bedma tpilat momeperamse.
იები, ლურჯთვალაიები, სიზმრად მომევლინე დღეს. თითქოს ჩემს ოთახში არსებობ, თვალი დაუბრმავე, მტერს, იები. ბაწაწინა იები ვფიქრობ მიმატებენ ძლებს, სიკვდილს უღალატებ გეფიცები, იებს თუ დაფიქრებ ბევრს. გეძებ, ყოველთვის გეძებ და ვერ გიპოვნე დღემდე. მომავლის რწმენა, იმედი და ფიქრი მაღალ ღმერთზე. ჯერ არ დამშრალა მთის წყარო, სხივებს ისწორებს მზეზე. ბევრი შემხვედრი მიღიმის, მათგან მე ვერ ვისვენდე. გეძებ, მე მაინც გეძებ და ვერ გიპოვნე დღემდე. სამფეხა სკამზე ჩაეძინა მოხუც დარდიანს, ან კუთხა ბარათს დაზდებია მკვდრისფერი ნისლი. მაინც ელოდა ყოველდილით ქოჩორა ვაშკას, მოლოდინში კი უსასრულო წამები მიკრის. სამფეხა სკამზე ჩაეძინა მოხუც დარდიანს. ჩემი დის ცისფერი ლანდი ზეიმობს სევდიან ღამეს, ცრემლი მოაწვა უპეს, ნეტავი მეტყოდე რამეს. ნეტავი მიამბობდე ზღაპარს, დედოფალს როგორ უსხვეს ტანჯვა, გზად დაეწეოდე სასულს შენი სიყვარული წამლა. მომდურალო საკუთარი სევდის ჩამჩურჩულე, თან გააღტევი ნიავს, როგორც ღამის ერთი წმინდა სიზმარი მოგონებას უსასრულოდ მიავს. მართლა კარგო ვხედავ, სევდა გამხდარა ჩემი მუზის მარად მტკიცე მგზავრი. რეალობის უჩვეულო ამბებით ქუჩა ქუჩა ხეტიალობ მთორალი, ვერ აღვიქვიეს ცხოვრება სხვაგვარი. მაწვიმ დადამახარებდა წამი და მეკარგა, ისე დამეკარგა როგორც ზამთარს შემოდგომის ქარი. რაძნელი ყოფილა თურმე, რამალე გამითეთრდა თმა, თითქოს გამიშავდა კაბა, თითქოს დამეკეტა გზა. მაცოდვა ყოფილა თურმე, ხორცია მუცოდველ სულთა, ბოლოს გაგვასწორებს ღმერთი და არ დავიჩოგებთ შურთა. ყველა ოცნება ამისრულე ჩემი დაბადების დღეს, სიყვარულს წმინდა სულით უმღერე და შემაბედრე ღმერთს. შენი გაღიმებით გამახარე, დარდი გამიქარწყლე დღეს. ყვალ იქნება საკმორეულმა კარგად ვერ შევხედო მზეს. აპრილის ყვავილთა ტკივილი არ ვეგძნო, გაუძლო სევდას და ცრემს. სიყვარულს წმინდა სულით უმღერე და შეაბედრე ღმერთს. რამალე მიიმალა მთვარე, ვარ ნაპირს მიმსხვრეული ტალღა, დაუღალე ოცნებებით გული, კმარა ფიქრები და დაღლა. აღარ დაგირეკავ ალბათ, აღარც ვიოცნებებ შენზე. სიყვარულისთვის წუხდი, გვიან გზად შეხვედრილ ბედზე,
თითქოს აღსარებას ვამბობ. თითქოს აქ დაეშვა ფარდა. Ne tutavi hale kargo. Şen sul stavaçın debi landat. Sinanuli. Mere. Medavçe bir martu. Srem tandat kiviltan ertet. Sicoçxles azvartan miva albat gulits chesqvets petkvas vinan vinan miqvar khar ertkhel mains metkva bedreba helios გევეთრები ჰელიოს დაიცავ წმინდა კალთა დედათა ვინც მომაკვდავს სამარეში გამგზავრებულ სრემნარების ანგეშოს ეძახდა ჰელიოს გევეთრები ჰელიოს დაიცავ ალმუხტილი დედა არ მოაკლოს სინაზე და სიყვარული აშორე Kvitini da elda. Zamiqvanet qrobulebo, zamiqvanet tsashi. Khels ar vakhleba aravis, sevdiani baushvi. Gamokrolet qrobulebo, poeziis kavshi. Gazapkhulis tsvimat movalam tasa da barshi. Nu damtopebs sul mart. Ama prinet çaşı. Verç mandvına haver aviz. Kulmok buli. Bağış. Pırtola gamarte satanastan çemo paskunco. Sigudilis klancebs gayeketsi. Mimartez eskinozdat mindat sremlit. Sulit mindas tma da usvele avedre gmertebs Rautsnauria dgesa Rautsnauriam se Sits mindis tsetskhli daento chveni shekhvedris dges Rautsnauri khar shen tavat Rautsnauri gapsurvil ცოდვის ხსენებას აჯობებს შენი მეგზური დუმილით რა უცნაურად უყურებ რეალურ სურათს ჩარშანდებს თურმე დაძლიე ყოველი გულს ძველი ჯავრი აკმარე რა უცნაურია დღეს მიწა რა უცნაურია ზღვა შენი სიმღერა განახლდა იმედიანი ma ციცინათელების დღეა ციცინათელების ღამე დარდი გამითეთრებს თმებს და სევდა და მისველებს თვალებს ვარსკვლავთ მეჯლისია ცაზე ციცინათელების თოვა ალბათ ამ საოცარ ღამეს ჩემი სიყვარულიც მოვა მოვა უცნებების ჯერი ჩუმი ვნებისფერი ფრენა ციცინათელების ღამე იტევს მარადიულ სპენას საოცარ ქმნილებას ცრემლისფერი ესტუმრას სევდა საოცარ ქმნილებას შევერცხლათ მო ოქროსფერი დრო გარდასული ხანდაზმული ულმობლად ცდებდა მაინც უყვარდა სხვა წამება და ოცნები მასზე ოცნებამ ძლიერ დაგღალა ცოტაც
შეგივერცხლათ მე სურვილსაყოლილი შვებას ვერ პოულობ მხოლოდ სიმღერებით ტკბეები მშობლის თბილი სიტყვა დედა სხვა ყოფილა შენი სანუგეშო ხმები სევდით დაღლილი დანატურით დაქანცული შენს მარადისობას ველი. Dao, datsqnar didobasa, nu ik mghalats damtrobasa. Isits gveqopa vinats ro shugli archia smobasa. Stams, momavrunebs maqarivit sheni ghimili da khortsinebas mivatireb moklu. Sits mintes. Ikneva aroris isse gvian, rogorots pikrot. Ikneb daukarge is sisuste. Boves simditre. Velode pilates umkatsres kanatshens. Mzishvilis dagargvas elo da buneba. Rigi damdgariqo chveni damtsvelebis. Rigi damdgariqo ketilis msurvelda. Elodi ganachens da mains natrobt. Megema megobris sitbo ganmkurnavi. De iqos samare ogon siqvaruli ogond siqvaruli. Darches sanukva. Bagdats gadvedi keipit. Game gavtelet etrado. Chemi goderzi dgeidan vitsame mamaghmertado. Bagdats gadvedi keipit. Game gavtele alali. Çemi kodertzi sadari, imerets ar sadarar. Bagdats gadvedi keipit, game gavlie gvinita. Çemi kodertzi slotsvani, sulshi mintia, sxivi. Memxereba. Çitis kabaşits vğirineb tu memxereba tsvimian ghames. Gavatenep trial mindorze khelsul arvakhleb okros gvirgvins tamaris seuls khelsul arvakhleb ratsaruna zlier mindodes. Mindris qvabilta gvirgvins shevkrav nas da sevdians tavze movirgeb. Rogorts itsis tqis dedopalma ar minda svisi brilliantis samkaulebit memghereba samkaulats khivits meqopa ar minda svisi okro vertsxli harvada lali tu pirsatsonet qoveldilit unda pitiro tu unda upals bedmieri tsamebi vtkhovoda es vedreba rame tu sam arşeis minos. Aprilis qavilta vildzenis surneli. Mizam sinanulit tvalebi dakhara. Guliki shemumcha tkivilit avsili. Tnevi gamitetrda. Gamichakharada. Aprilis qavilta vigzenis surneli sul agar mashinebs ar mosvashe radgan pirdebodi aprilshi movalo modi da nartsisebit dabrundi ge idga khalghmertis siqvarulis magalmzervalze
Varsqulav tambori iqvereboda uqunu ghamishi. Argi ghimoda afrodite xeleb gashlili o. Ra lamazi gagiprinda sizmaritsash yara. Ar aris monanieba da ars shekheba. Es tkivilebis moqalod mzare khvedria. Çekom simşüdes inarçunib rogorc chveviya, magram dğes igi shentis kholod malashe tsveti. Tanchulos izmreb natel ghameb tkengan natsamebi vdgav suls. Şvela sğuriam şveleli ar aris gatoşilniblias gavar. Tsminta o Maria. Kvetri. Da mixseni. Tsminta o Maria. Satxar. Çemi şvilebis gadamrçen ortsmenam da zala. Çemi şvilebis sadideblat dadgmulo taso. Çemi şvilebis iharulat meqopa qmara, çemi şvilebis gassaharat dargulo vazo. Nu shegashinebs ekliani biliki soplis. Raskapadia samkauli usasqrot qmara. Nu galateb ama soplis tsesebs da adats chemi shvilebis gadamrcheno rtsmenav da zala neta ratom tovs chems saqvaralo gazapkhulze ratom tovs neta mekhomis toto lurjit mortuli minda. Tu gida azro esiyebi am tetrmat olmamaş, rogor vtkvarom, es gazapkhuli mezlier miqvars. Amodi mzeo, amodi da daadne tovli, isxo marsheni samkopci alamaz gazapkhulis. Anra eshxia, an surneli raunda sherchel. Xebs da qvirdebs tovlita da qinit dazaprut amodi mzeo moishoreb tilagrublebis daadne tovli gadmoxedel amas samqaros amodi torem me ver vigznob rogorts adrindel sitsotsxlit savse gazapkhulis ule სიხარულს ფიქრობ მიბარებულს მშობლიურ მიწას და მეხვევიან ლიტონ სიტყვათა ცივი აზრები ისე ვიწვიმებს გაზაფხულის თბილი წვიმები და ჩემს ტრიქონებს ცრემლიანს და ნალოლიავებს ვემახსოვრები ყველასაგან მინა ვიწყები გამიხსენებენ სევდიანი ჩემი სიტყვები დამათოვს ისე ვასწლოვანი მუხების სევდა ნუ მომიგონებთ თუ კი გნებავთ ნუ მომიგონებთ ხოლოდ ლექსები წამიკითხეთ შუმად საფლავთან მე მიბარებულს მშობლიურ მიწას მომიგონებენ შემოდგომის თეთრი ქარები და თბილ ოთახში ნებიერა ტახტზე მშდომარეს ნუ თუ ცოტათი ოდნავად არ მოგენატრები მოკვდები ალბათ ისე ლამაზად მაქვს მირზასავით შფოთვა სიმშვიდე თუმც გარეგანი იმიტომ რომ შევძელი წლობით გულით მეზი და
ზღვა სიყვარული იმ პოეტისა, რომელიც ახლა მხოლოდ ჩემთვის არის ცოცხალი და გაზაფხული სევდიან დღეს და თოვს საფლავს. კვლავ მიდირებენ სტრიქონები ჩემი ლექსების. ამოუცნობი და საოცარნი ვითმე ვიყავ. Da çün şorisit gauçlindesi mama. Şekevedre. Martu ardam tovu ara. Şenki mainz takçlia. Ver gauçel nebas. Meda mama şemuvçit. Siguarulis nebas. Zmindao Maria. Nutu sulieri tanjebi ar meqo. Saotsrebebit datvirtuli kidobani machukam tvarem nutu. Natevi ghameebi. Sismari iqo. Me mebraleba. Aravistvis ar mitkhovia. Daglejil samos nebaneba miplitavs kari. Çişveli xortsit çodvil sultan çodvili xreba da imdalosil samqaroshi euli datis. Ne siguaruli aravistvis ar mitkhovia. Nurts memtkhos vinme mis siguarus. Arzelits ar. Mochvenebebi martovobas minadgureben chemi simshvide im poetma sadgats damala. O nu gamtsirao. Ღმერთო ჩემო, წმინდა მარია. დამღალა ლოდინმა. Ო, როგორ დამღალა. Ალბათ, ფუჭი იყო ეს მწვავე ფიქრები. Თუ კი აღარ არის ქვეყნად სიყვარული, ოცნება განიბნევათ სად როგორ წვეთები. Melankoliya da meupleba isev sharshandeli damatovs pipkebi qvelas bedniyeri gaqqeba ghimili vegar mimgereben ghabuachtebi alpur taiguls machukebs buneba rtskhileps gazartsaven rtamali karebi qavsi vitrbil sabans fikri damakhurabs chrdils moveperebi rogorts saqvarel namat ნილებას უჩვეულო სიყვარულით მომენატრე უჩვეულო სიმღერებით გიმღერი შენს გრძნობებში ნამთვრალები უმაღლდები და ალბათ მალეც ის კიდესაც მიუწვდები უჩვეულო სიზმრებს ხატავ ყოველ დილით დაღამებას უჩვეულო დამჩემდა ყველა გრძნობით ავამღერებ ნების ვარსკვლავს რომ არ მერგოს წინანდელი წამება უჩვეულო სიყვარულით მომენატრე უჩვეულოდ დამეკეტა გზები თუ კი ვერსად ვერ შეხვდებით კვლავ ერთმანეთს მაშინ მალე დამაგერებს ბედი ვარსკვლავების ფიფქად სვენა ღამით სიყვარულის ჩუმი სიმფონია ლიტონ სიტყვებს იმეორებს ყინვა ბრჭყალებს მიჭერს შენი ირონია ჩაფერფრილა სტრიქონებში ღამე სპეტაკ თოლზე მიყვარს ნაკვალევი სავსე თასში ირეკლება მთვარე იყვენთება ძველი საღებავი მიყვარს ისევ ძველებურად მიყვარს შენზე ფიქრი შენზე საუბარი და მეკარგე ისევ და მეკარგე როგორც ზამთარს შემოდგომის ქარი
წვიმა თუ დაეშვა, გზა თუ დამეკეტა, ზღურუფს გადასაბიჯებლად წამერთვა ძალა, ვერ მივალ მოყვარესთან, გზად მტერს თვალს ვერ მოუკრაო დამრჩება რაღა. Postis quts verazdros vernakhavs tserili onatrebalo kmara sadguris bakanze tsremlebi ar makhchops konia raga damchknariebis chemorchats tsremlebtan lodintan tkebiltan ertat qvela gznobebi karma tsamartva rada chnet Çem şvils, Yorgis. Çem şvidi gaps patarao, sizmrebi da otsneba. Male tsvima tsamoa da zva bobokrdeba. Çenki unda gauzlo. Ar shechilo svas. Tsxra mdinare gamde da tsxra dagcheba zva. Mere çem tsxoureba. Çao pikirdi yerdiz. Rom yere amdeni. Raşen adı. Eğer. Kart çisi var olma çami gana. Tancvat kadam eksa gane. Şeni tualta peri momenat raşeni momgi maripage. Kart çişen nasund kwa momi gana. Sizmrat gadam eksa natura. Çetan ver birzeni ver certit kibili ver birzen dağla. Da turmer adginda kartıls çasulan mizganes usiqvarulo gamsta. Rame katexili jobia 1000 cer. Aset molodinsta dağlas. İmerec dagrepili vardebi, damçknari çavitane kartlşi. İmerec naperebi siğvaruli gaexvia, sqvisivinebis alşi. Rak. Vay, kartvelo ese ra miqav imerec raga utxara, ats. Mastan uqvat mkonda qvelaperi. Ak ki, davigarge mayns. Ქვეყნად არაფერი შემიძლია და თუ კი შევძელი რამე იმერეთს ვესესხების სიყვარულს და ქართლში ჩამოვირვენ მალე მერე მომიყევით 9 მთისა და 9 ზღვის სევდიანი ზღაპარი გუშში ნაფერები დედოფალი ტახტს არზის ნეტავი სატარი ქვეყნად არაფერი შემიძლია უკვე დამათოვა ძლებმა. Ახლაც ვერ გითხარით რაც მინდოდა. Რაღაც კვლავ უთქმელი რჩება. Ემიგრანტის დღიურიდან. Შენ უმადურო ადამიანო. Რატომ საყვედურო? Რატომ? Tu pikrop, çemze meti şegezlo ratom ar gagete. Ratom. Gagego sumcire imedat, dğes me radm jibrop. Ratom. Ya itsi, me rogor, an ri ti, rogor şevzeli martom. Es gmertma itsis. Mile. Sans, misim ceram xolud, ratom saqveturo. Qçxvenodes çedindob guls tkiva marto. Ne çemi çxorebis vitsi da araperis vçavlob da vnağlob. Tesav siketes da gmerti tsqalobas natslebs da matkobs. Axarebs çvilebi. Çemebit, sıvı siharulit varo. Diye, ne davet sik etis beur martsval sıvarul zgimins,
Şen umsağı durup maç duru. Ristis. Ritida. Rato. Şav tetri peri yapış dedan mıcaz. Çarbops. Sitetre de jasmine bir suni udis tel galaktikas. Edniyere bak evis kvelganize sidan mesmis. Ma uxilavis marad mtsvane maradisoba shav tetri peri aps dedamitsas uprore tetri khalati mekopriskan mtruli khalati. Oh, merto, çemo suli daubda da titkos tsamshi davpataravdi. Ver gauzeli am sastik dartqmas sikdils natrulobo gondes ar galati. Ra amas rzeni tav khedoba azurgidan dartqma sisxlis tsvetebi miseraven ghazves. Kalbim distremli, glova, klav glova dam, glovaşı gadaçırılı petkaps, zarhve bida gulik viris megobaro, galati rato, erga pat, şeyim dosamert. Gaxsos imğamis perebi ik ragats tavrdeboda gaxsos ik tsis perebi krebodnen shen tan undodat maxsos me davinakhe davkhate sam dumare da tsvima shen igi modi uazrot dardi matsvim da tsvim da avde ki gada kansuli. İrgulev siçumi iqoda şegaxvedre sitsrues. Sev gatqo. Khat. Ar mekitxebi araperis. Me vambo. Shin kiera. Mintebi. Momtson sitsrue rotsa simshvides gartmev. Ambobo krebul talghebis mskavs sadgitokavs tsarbebs shekshli gadagrev tavidan gamagdeb vitsi sheshlis me isev moval gpirdebi bevri mzebit khelshi mzgavsebi arau neba amghreul rains Dayan nerds xebi mit azet samde azet ulp tebit mere mere kulavda u xataviyas sam skrsalvit atiyatasi surnelit atiyatasi gants ditunda agri okpirdebi rom daems kavso aprils ise gatku gatku. Albat gatqul. Ya. İsev tetri xarçemiş. Tendeba şen sprat. Gatov da içi. Tetrat da içqo fikrebma bardna. Vigas movida ise çumat da pipkebit şavi gartmevsi tetres ar şemizlia vidge. Utskerdek zartsovs da gatslis çemtvis napikral qula strikonebs şeni otsneba miaqs iparavs. Kişvelo minda. Amasobashi davemgvane khals abjaras khmuls. Ar davanebeb şen tav tsirpaso itovo minda. Çemi muza xar şeurqneli rogorc xrubeli. Glova çemşi.
ბანაშვიდია ვნების და სუნთქვის დღეს გავიავდრე გამოგონილ ზღაპრის გმირებთან. ჟანადარკივით მებრძოლ ქალად მაქციე გუშინ გადაგემტერი. სიყვარულის დედოფალი ვარ. განგაგდეთ საში და ფიფქებად მათოვ და მათოვ. არ მყვარები ხარ. სიგიჟემდე მინდოდი ხოლოდ. თუ არემ გაშალა ვარსკვლავთა ცვენა, ოცნების ფერი მანტია მეცვა. ნარცისის მგვანი ვიყავი მაშინ. არ მანაღლებდა სევდა და დარდი. ვითვლიდი დღეებს, ვიწნავდი გვირგვინს, დედოფლის სამოს, ქალწულის კაბას. გზა ეკლიანი და შორეული ემიგრანტული ბედია ალბათ. სიცრუისა და სიცივის ხარჯზე გაზაფხულებმა დამცინეს ალბათ. გადაიკარგა ვისაც უყვარდი მთვარეს ამოყვა ახლახანს დარდად. ვიგლოვე მაშინ და დღეს არ ვტირი. ჩემგან ღიმილით წავიდა სადღაც. დღეს უესარი მოგონებებით გამახსენდა და ისევე ახლას. რა ხდება ნეტავ? ნუ თუ წარსული დამდევს და ფიქრობს, ისევ თუ მიყვარ, ისევ მიყვარ. დიახ, არა, ბრალდება ეს შენი ბრალი არა, კარგო. ეს ბედისწერის ირონია, შავთეთრი დღეები არ მინდა ვნახო. ჩემი სამშობლო მიყვარს და მტკივა. შეჩვეულია ჩემგან სიყვარულს, მიმირთმევია გულიც, გრძნობებიც, მსურდა მენახა კეთილი სათნო, ადამიანი ქართული, სულიც, სიცოცხლის ფრესკად მამას გმირა. ერთჯერ წამიხდა გულიც და სულიც, ისევ ღალატი. ო, ღმერთო, ღირდა ბევრჯერ ისურვეს, ვინ აღარ რისთვის არ ზდომებიათ ჩემთვის სილაღე დალოდებულან ჩემ სირს დამხობას. არადა არ ვერ გავიხარე. ფეხსები დექი ადრეც და დღესაც მართალ ხალხისთვის სულს არ ვიშურებ, მუხჩა უხრელი ვლოცულობ. ღმერთო, ადამიანი გადამირჩინე. აღსარებოდ გთხოვ, ნუ გამიშ უსიყვარულოდ. ვეღარ მივარგებ, არ ვიცი რატომ მოვედი შენთან. არ მაპატიე, ნუ მაპატიე, მოვედი. აქ ვარ. ცნობდი, ხედავდი როგორ ვკვდებოდი. თმა ფერს გარკავდა, თეთრი ხდებოდა. სამართლობით დამონებული უღონოდ ვეგდე ტაძრის გარეთ. სიკტილი უკვე დრამა არ იყო. ორბლებს ხედავდი აზიდულს. ღმერთთან დამევიყავი თავისუფალი უტვირთო ქალი და სუსტი ნება. ვიცოდი რისთვის გაგიშვი ხელი. ახლა მარტო, მარტო და მკვდარი. ჩემი სულიდან გაგიშვი გუშინ, ჩემი სხეული მგონი სულს ღაფავს.
Arapers ar gavs samqaro akhla rogor atsivdat samkudris pers karga. Ar gamiri magame dadumda. Dakhrivebuli neba miskeris. Rogor magisheps sheni gaktseva. Absurs dabrunde arts pikrebs. Şens gaxsenebas gadaucho, gadavechio ise morts vad rogorts miqvardi. Agar miqvarxar. Agar miqvarxar. Tirpaso morcha. Kadavifikir. Varda bir yarak çukni kakacuz. Tebi umanko ağaladits. Sadgas ramden sitevda bavşo. Vada çabuk isim krebi ramden irame. Moitane uneblat natla. Kadavifikir. Ağar velime şenz gazap xuls. Daima tovdes aslovani muhebis sevda ragats kaluri gaiqolos uskhiam tvarem. Akhachvebis svel mindorshi shemovches santlad gadavipikre ağar mukhiame chemshi shen. Arts svisi merkvas. Tsarsuls shemovches imartovit ragats svaperi. O meramden irame gitkharda mayts mrcheba chemshi satkmeli. Gadavifikir. Agar minda tetri vardebi. Gadavifikir. Tserili dedas. Tu gazapkhuli ar gavs gazapkhuls. Patara titeps ver mitpops setsa. Ver mogikharke gashleli vardi deda. Dediko, dediko, deda. Ar gagviqima uatsra da moqtsqadi guli gatkine gatire deda. Qtkhom nui dardeb gemudarebi me tsvimat moval iebat deda. Qolazams khida. Dardebs ver gartme utsremlebs tvalidan ver gishrob deda. Da gelodebi asitslis shemdeg. Setsiur sivrtses gasstravle prenas. Me ak kargat. Samutkhis bakhshi ak svanairad mgeris buneba shen zed minateb mat bobda mavseb chemomzrunvelo. Dediko. Deda. Tro. Gairime. Merom miqvarda im ghimilebit mimghere deda. Sashi auprindi svagan ki arazghapris feria shemarkves deda. Its amghames da gesizmrebi. Moge perebi da isev tsao. Chems tavs gapitse. Chemo dediko. Tro no harti. Merva, çemi grabatsu ya uçmaz. Raro stamaş olsun. Raunic omsa xiyubi arada. Rogor aruhteba. Uşnu, atsalze mokleya isi amazırzenad dayı areba arak sinazze. Zlevs mi gorav zlazunit tavxedi. Man çemi grabamo ipara. Çumşi gankurta. Ուղմթո դիղիմիս դամզիս խիվեպս ուսցորեպս թվալեպս էսրա սաստիկի կմետեպա առաթավ խետոպա։ Կամով հետև է։ Վեր մոգ ատգու էպ դա չեմի կաբա շեմով ապլիտ է կադավաշի շլ է առարիս շենի։ Ուկի ոդի ուղմով գերեմիտ չեմի ա, չեմի, չեմի սև դիսպերի ա կաբա
ახლავს ივარ და სისხლისფერი წაფებით მკემსა. ისე შავიცვა. Და ვიქნები ადამის ევა, ჩემია, ჩემი. სულში ცივა. გამათბე ადამ. Emunis periyodos samqaros, kalis xeuli mikonda garebs. Shen daedevne rogorc artsibi sheshinebuli shvlis nukris tvalebs. Tsodvili suli utsodols xeuls. Ganazamebits rukmedebebit gtsnobdi da rogor metsnelebota akhla rat gdartobs tvalebi ase. Sinanulis tsrems rat mimalavdi rad argindoda chemshi sichume gadaigarke. Ო, იყო მაშინ შენი ზემო ხოლ როგორც არას დროს გინდოდა არ ვის არ დაენახაც აზე შემცბარი ბრიალა მთვარე აუხდენელიც მრჩება სიზმარი და რა გიხდინე ნატურად ოცნებად გამოიდარებს უთუოდ მაგრამ მე აღარ მინდა გამოდარება ასწლოვან ქალის ფიქრები მათოს სამარადისოც წავედი შენგან შეიძლება ვიხსენებ გარდასულ დღეებს დარაბებს მიღმა გასახულდება მე მოვდიოდი დაღლილი შენთან შეცდ რატომღაც გეგონე ლაღი შენთან მომკონდა გრძნობები წრფელი ჯერ არ განცდილი გასხივოსნებით მომკონდა ფერი ამოუხსნელი როცა მოვედი ვიყავი ვინმე უბრალო ქალი უცნობის სახით მათოვდა სევ და უხეში დარდი ისე ვიყავი ვითოთო ბავშვ დაღლილი სული დაღამდა წითლად საგავდა ეულს მიმასილებდა ხმა შენი მწუხრის გეძახდი რამდენს ვინ იცის რამდენს ჩემი ძახილი არ გაგიგია ხმა ჩემი შთან თქა უამინდობა გახსოვს სიმღამის ფერები იქ რაღაც რომ მოკვდა იმ ცისფერები გახსოვს თუ არა? ეს შენ სრულიად არ დაგინახავს, მე დავინახე. დავხატე კიდეც. აურსაურიზეთ ის სანაცვლოდ მდგომარე ტილოს უამრავ ფერს ცრემლი რომ შერჩა მერე. წამოდეკ. გათენებისას გამოვიქეცი სიცოცხლით სავსე და მოგიტანე უამრავი სიცრუე მზითვად. კვლავაც გატყვი. უსასრულო სიცრულით ხატავდა იცი რატომ? შენ კი არა. მე ასე მინდა. მომწონს სიცრუე. როცა გიშლის სიმშვიდის ფერებს. აბობოქრებულ ტალღის მსგავს სადგიტოკავს წარბი შეხშლის სიცრუე. და მინგრევ ვერას, გამაგდებ ვიცი, მე ისევ მოვალ უამრავი სიცრუით ხელში. აი მსგავსები მარე უფერების თოვას და გაგაგიჟებს ცრუდაციმის მალულიც ქერა. არ გეთანხმები. სიმართლეში მე უმარ ვაშკაც დაენარცხები დედამიწას როსიცხე ფრენას მერე დავინდე სხვის კარისთვისია სამნები ათი ათასი სურნელებაც მიჩუქებია უნდა აგრიო როცა მინდა უნდა აგრიო რომ დაემსგავსო იმ ღამის ცის მე უმარ სცენას და კვლავ გატყუე მომეწონა ეს ცრუ ფერები და აის როსჩენ შეკერე ფრაზების ფერია გისოსებს მიღბიდან მოწმიტე ვარსკვლავი იმ მორქალიდან მომპარე მზერა და ვარდის ფოთლები მიგეც სამოთხედ როსჩენ და ნამულტბის ფერად
დამხატე იდუმალებით სავსე წარსული ფარხმალ შეკრული ფარისევლები მოყვასის როლით სულის მასტური და ის იყო ფერწერის ხვენი განსაცდელ გზაზე თოვლი ცოდვების ყველა ტკივილი შეეშრა დილოს აის შემუშნე უფლის მსახურნი როცა დამთავრდა ფილმ სცენარი სული დაღლილი ისევ სპეტაკივით შემოდგომა მთვარის სონატას მოცელილი ფოთლებს ფერა სახე ყველაფერს იტევს გული ყველაფერს მალა ვიღას სიყვარულს ეძებს ვიღას ყველაფერს კარგა ვიღაც გწნოვებსაც ყიდის ვიღაც სიტყვებსაც წამლავს არა ვინ იცის სულში ვინ რას ან როდის შენი სულიდან წავედი გულში ჩემი სულიდან გაგიშვი ამცანს არაფერს არ გავს სამყარო ახლა ცივდა ჩემში გამებდა სევდა მკვდრის ფერი ფერი დაედო ღამეს დაქვრივებულა ჩემში ყოველი ო გამაგიშებს შენგან გაქცევა უნდა ბრუნდე არა დარდე ბევრი იყო ზღამე უმთვარო ეს შენი გული ჩემით დაღლილი წუხს ვერ ისვენებს არ მდომები ხარ გამოგიგონებ ნების მასხარა და ხლა ხარხარებს მხოლოდ სიჩუმე ხან აღმართს მივდევ და ხან კიდე აღმართს ოცნებების არ მეშინია ოცნებო ჩემში აღარ დაბრუნდე ხარხარებ გესმის ხარხარებ გამოგიგონე აღარ მიყვარხ მზე მზეს დაგიკრებ ტკივილის ნაცვლად კვლავ გადავიცმე მუშისფერ კაბას თუ ვერ დავბრუნდი ამ გაზაფხულზე მოგონებებში გიმღერებს სადღაც თუ ვერ მოვასწარ გაშლა ხელების და ჩახუტება გადაღლილ მგერჩში და გელოდების სითეთრის მიღმა მზის სხივით ხელში დაგელოდები ვიცი კათენდება დილა, რომელსაც თან გავყვები. დადუმდებიან ფიქრები ჩემი, დავმალავ ცრემლებს. შემეყინება ბაგეს სიტყვები, აკეთებინება ჩემი ვნებები. ამო. ვიცი არ დაბრუნდები. დაქვრივებული თვალს გაგაყოლებ, გამოუბრუნდები. სურკს უკან დარჩენილი ჩემი მე იქვე დამარხავს შენ და მის სიყვარულს არც დაბერებას და არც სიკვდილს ვინადრები იმ დღეს ისევ მიდია და მე დავრჩებ ნაცნობ ტკივილს გავს მაგრამ ახლა პირველად დამენანა უშენოდ ყოფნა ჩემი პალიტრა და ფუნჯი და მენენა სხვის სითითებისთვის ღმერთო ჩემო სებ როგორ დავპატარავდი ეს ტკივილი ახარ გავს არც სერც რამალე გათენდება დილა რომელსაც თან გაუყვები და ვეღარასოდეს ვეღარ ჩვენ ისევ მოხვალ აპრილის თვეში როცა ნუშების მეცმევა კაბა
იასამნების სურნელი ჩემი დაგირღვევს სუნთქვას და გარდაუშვებას. გზაბნეული ფაეტონივით ამედევნები უძილოდ სრემლი ჩემი სახელის ვარსკვლავთან ერთად. მე მაშინ სხვასთან მიღიმის ბედი და ვით აპრილი ვარ მოალერსე. ნაცელი ფოთლებს ვაბარებ მიწას და ახლად გაშლილ სიცოცხლის მიზანს ვეალერსებ. მე და ის ვიღაც. არის წუთები, როცა ჩემთან ხარ, გონებით სხვაგან. ზამთრის სუსხივით შემომხედავენ შენი თვალები. უცხო ქალს გავარ არის სუთები. რაღაც მტვრის ფერი ნისლია სულში დამომრჩებული. ვერ გავიქცევი სუსხიან ღამეს და მე ისევ გადმოვსახლ. იანვრის თვეში დათოვლილ ბაღში აყვავდა ვარდი. ხედავ ცივრაფის სველ კიდეზე ჩამომჯდარ მტრედებს. დღეს ბავშვობაში დავბრუნდი და ვხატავ და ვხატავ თოვლის ბაბუას, სტაფილოს ცხვირით შენთვის დავხატე. ღმერთო შენო, მიდება შენ და რამ გამახსენა ჩემი ბავშვობის ნაკვალები და შენი თავი. სამარად ისოდ ბედნიერი ვარ, არაფერს მოთხოვ. მე დღეს წარსული გამახსენდა. ხედავ, დავხატე. ხანდახან ბავშვობა სწორედ იქიდან იწყება, სადაც სიბერე მთავრდება. მთავარია სულში ყვაოდეს იები, თორე ეითოვს რამდენი წუთა. ქალი მებრძოლი, ქალი გმირი, ქალი უშიშარი, ქალი მსხვერპლი, ქალი პედაგოგი, ქალი ექიმი, ქალი პრეზიდენტი, ქალი დიასახლისი, ქალი ემიგრანტი, ქალი მშობელი, ქალი მეუღლე, ქალი ღვთაება. ქალი დედა. ქალი, რომელიც უსასყოროდ მიყვარს. ქალი, რომელიც დღეს ძლიერ მნატრობს. ქალი, რომელიც ჩემია. დედა. ჩემი ბავშვობის სათნომოგონებების დედოფალი. დედა. რომელიც ჩემს მეხსიერებაში ისევ დაქრის, დარბის დედა, რომლის ქალობაც მე ამაყება, მე იმედება. მიყვარს სიცოცხლე ყველაფერებით, რაც ღმერთმა შექმნა სხვისი და ჩემიც. გააღეთ ფანჯრები ანთეთ, შუქი არ მიყვარს სიბნელე. წერილი დედას. ქრისტინე ქრისტეს სიაშვილის ხსოვნას. თუ გასაფხული არ გავს გასაფხულს, პატარა თითებს ვერ მითბობს ზეცა. ვერ მოგიქარგე გაშლილი ვარდი დედა, დედიკო, დედიკო, დედა. არ გაგვიღიმა უესრად ბედმა. გული გატკინე, გატირე დედა, თხოვ,
Ну и тардеб гемударები მემოვალ წვიმად, იებად დედა. ყველა წამს ხედა. Тардებს ვერ გართმევ. ცრემლებს თვალიდან ვერ გიშრობ დედა. დაგელოდები 100 წლის შემდეგ და მაღალაცაში გასწავლი ფრენას. მე აქ კარგად ვარ 64-ის ბაღში. Aks sona erer mi veris bu neba? Şem, mızed anate. Mat babda mavsep, çim omsurum velo dediko. Deda. Tho. Gayri memerom mi qvarda im ghimilebit mim ghere deda. Saşı alprindi slagan ki ara sabris her yaşı markus ded. Hiç yamgames dage sizmerebi moge perebi da isev caval. Çem stavs kapitse. Çem o dediko. Tho. Uartil. Dediko. საქართველოს ქვეშ დაგდებული ჩემი თოჯინა გაყინულ სხეულს ამძიმებდა ოგულოს სული და წამოვედ მერე დაავხატე ღრუბლების თოვა და თეთრი ვარდი და არაერთი სამზე ზედმეტი იოდისფერი ჩავიცვი კაბა ო როგორ მშვენის ხატე ვარდები ეკლის ფერ გზაზე თეთრიც და შავიც ნუშის ფერებით შევაპარე აქ აიქ მცდარი ვიყავი სევდა ვიყავი დედა თოჩინით ხელში ჯერ კიდევ ბავშ პატარა ქალი გადაიარა სლოვანმა მუხების სევდამ მუხლდაკაცრული როს წამოვდექ ისევ დავეც Mainz veyare. Khan uğum erto çodvil tajarşi. Katami ares. Magram. Mainz ever samartes ver certi vardi. Kali matstur ise u matstur srose omeba me. Arşev çert. გამარჯვების არ ჰქონდა დარდი და მოვიტანე შეულახავ ნებათა თოვა რაც კი გამაჩნდა თეთრ ვარდების ფერებში მალე საქანელასთან დაგდებული თოჯინით ხელში რაღაც სხვა ფერი შენთან დავმარცხდი როცა სიკვდილის ჟამი მოვა. მაშინ დასრულდება ადამიანის გამოსავალი ყველა პრობლემიდან სანამ სული ცოცხალია. ყოველთვის შევძლებთ მივახციოთ დასახულ მიზანს. დაროს გათენდა. Თოვლი დაიწყო თეთრი ვარდების. ვიღაც ბოროტი შენთან საომარს ივსებდა ნიღაბს. შენი ოცნება მისა და იქცია. შენივე ხმალი მოარგო ქარქაშს. დაობლებული მუზის წუხილთა გათოს ვარდები. გადაიღალე. ემორჩილები ვნების პანაშვიც. ვიღაც შემომსვლელს გაეღიმა შენ სინანულზე გარეთ კი ისე მე და შენთვის თოვდა ვარდები ჩანახატები განთიადისას მზეს აღარ ჰქონდა სხივების სილვაშ ვარდე და თითქოს მწუხრე გადაყურო და უცას დამწუხრებულს
ეს ჩემი მეზობელია. დღეს მიაბარეს დალუცილ და მადლმოსილ მიწას, ასხომო სოფალ. თურმე გძნობდა გარდაცვალებას და სიცოცხლის მიწურულს, ახლობელთათვის თითო რაღაც მისაგონარი დაუტოვებია მისი სიყვარულით სავსეცხოვრების გასახსენებლად. ეს ფათვიჩები კი ჩემთვის. წილად მე მერგო მისი ნაჯაფარითებით შექმნილი დღეს უკვე შედევრად ქცეული. სხოვნებული 24 წლის წინ გავიცანი. მასაკეთ რაც ვიცნობ, ქსოვდა და ქსოვდა. ქსოვდა რა საღარმათ შორის წინდებს. სამი თვე ქსოვდა. ფაჭვიჩებს, წინდებს, ახალშობილი ბავშვის ჟილეტებსა თუ სხვა მოსართავებს. გულს უხაროდა. ქსოვის პროცესში მის თითებში მოთავსებული საქსოვი ჩხირების ლამაზად და ოსტატურად. სწავლა განათლება ცხოვრებისეული სიძნელებიდან მიუღია. მისთვის სკოლის მერხი მხოლოდ მესამე კლასამდე იყო ახლობელი მეგობარი. შემდეგ კი ოთხი შვილის გააზრდა, აღზრდა, მათთვის უმაღლესი ცოდნის მიღება, უნივერსიტეტი, დაქორწინება, მონათლა, ჯარში გაცილება. ამასობაში კი დრო გადიოდა. არისვენებდნენ თითებში მოთავსებული საქსოვი ჩხირები და უძილო ღამეები იყო. ქსოვა და ქსოვა. განსაკუთრებით უყვარდა ხელოვნების ნიმუშები. ყიდულობდა ეგრეთ წოდებული კრედიტით. წლებით იხდიდა ფულს ვალის დასაფარად. დღეს მთელი მისი 65 წლის ნაშრომი ნალოლიავები, ნივთები ქუჩაში იყო გამოტანილი. ზოგი მოდიდან გადასული და დღეს ფას დაკარგული, მაგრამ ორიგინალური და ანტიკვარი. დღევანდელობაში უსულო და გახუნებული ჩანდა უგემოვნებო მამანთა. კივა ჩემი თვალით დანახული რეალობა. ფიქრობ ხმამაღლა იმდენად მოკლეა წუთისოფელი, რომ მართლაც ვაი შენ წუთისოფელო. შიშველნი დავიბადეთ. სიშიშვლით მივებარებით სამარადისო სასუფეველს. არღის არაფრისთვის უწახდენამდე წვალება წამების ფასად რომ ეცემით ციდან მიწაზე. წარმავალია ყველაფერი და არაფერია იმაზე დიადი, ვიდრე ცხოვრება სულისა. ამისთვის კი ვიცით მცნებანი ჩვენი მაცხოვარისა. იყო წარსულში, სუნთქავდა, ცოცხლობდა, შრომობდა, ტკიოდა, ითმენდა, ენატრებოდა, შიოდა, სწყუროდა, უყვარდა. საკუთარი თავისთვის არასდროს იყო. მისი საფიქრალი შვილები, შვილიშვილები და ერგვლე მყოფნი იყვნენ. დრომ გაცვითაოდეს ღაძლიერი და შეუპოვარი ქალბატონი. დღეს კი ის დუმს როგორც არასდროს. სახეზე ნათელი კრთის და თითქოს ცაც ტირის. მარმარილოს კიბის საფეხურებს მზვინვარება აქვს დაკარგული, თითქოს ოხრავსო კიბის ქვეშ. იქვე უგულოდ მიგდებული საქსოვი ჩხირები, წუხა და არცოცხლები. ასეთია ყოფა ადამიანის. იყო, გათავდა, ავიდა ღმერთთან. თვალცრემლიანი მდგავარ მარმარილოს კიბის პირისპირ, შევცქერი საქსოვ ჩხირებს და მინდა მოეფერო.
სახლში წავიღე. Да, კი. Имамс. ჩვენიდან ჩვენამდე. Майси леода. 7 საღამო იყო. Ахлад гашлили тетри вардები თავს იწონებდნენ და მორცხი ღიმილით ემშვიდობებოდნენ დღის დასასრულს. О. Чертан მოვიდა. Арс თუ ისე ჩქარინა ბიჭებით. Თითებში სიგარეტი. Როგორც ყოველთვის. Гамзера шеқинули мкацли და მშვიდიც. Მომიახლოვდა. Сагамом шудобиса мисурва да гамихима. Алмодебули им зера ერთად шерцмул ханзарс да имзгос. Холод рамоденიმე цути видекит ერთად. Думдит. Саткнос холод туалеби амот. Чемидан шенамде. Ყველაფრად მიღირდა შენთან მოსვლა და ხედავ მოვედ. Მე მას უცხერდი და ნიშნად იმისა, რომ რადგან მოხვედი, აღარ წახვიდე. დარჩ. თავი ჯერს დავხარ. ახლა მე ვამბობ უთქმელი მზერით. შენიდან ჩემამდე. ჩემიდან შენამდე. Ჩვენიდან უსასრულობის იქით უსასრულობისკენ. Შავ თეთრი ფერების მეჯლისია ფერად სამყაროში. Три. Бруна. О. Мас უღირდა, ხო? მეც მიღირდა. მიღირდა. გესმის, ორივეს გვიღირდა. Ახლა იატაკზე დავარდნილი მისი შავთეთრი ფოტოს და ხეული ფურცლებია მიმოფანტული და ქულა მიღიმება. გვიხირდა. მოერიდეთ იმ ადამიანებს, ვინც ნაკლებად აღიქვამს თქვენ მის და მის სიყვარულს. Ასევე მოერიდეთ მის მიერ გაღებული ფანჯრის სხივებს, რადგან არც ერთ შემთხვევაში არ გაგათბობთ სხვისთვის გამიზნული სხივი, არამედ იგი აღმოჩნდება თქვენთვის საწინააღმდეგო ტყვია, რომელიც გაგინადგურებთ სულიერ სამყაროს. Ასევე ორგანიზმში სასიცოცხლო უჯრედებს, რის შედეგადაც დაკარგავთ ბედნიერების ჰორმონს. Დაგერღვევათ იმუნიტეტი, რაც გამოიწვევს სხვადასხვა სიმპტომებს. Ასე რომ, რაც არ უნდა იყოს დასასრულის მიზეზი, დავტოვოთ იქვე და გავყვეთ ცხოვრების ახალ ჰარმონიას. რადგან მე სიყვარული მიყვარს. Реуридан цერილი შობლებს. Чем усაყვარლესო შობლებო? Ну, მიცხენ თუ ვერ დავაკმაყოფილე ყველა ის შთაგონება, რითიც აღმსრდე. ევოლუცია არ უყვარს სიცარიელე. Რაღაც ისე თქვენ როს რომ იყო. Რა უქნა? Tu vera da vera muverge, şuaz huars. Ar mi huars peri, egre codebuli gariçnis, mi huars perepsi tetrian şavi. İçitrom ahlasarien çimşi pasuk gautsemeli gitxebi. Ratsadre aqvikvi sazogadoeba, samqaro. Sakhlidan, skolamde, kuchidan auditoriamde, bavchobidan dghemde, romlebits ჩარჩოში ჩასმულ სურათა ჩამჩამეხსიერებაში
თქვენ ცნობიერი ერთი და იგივეს პასუხობს ცნობიერს. ეს თქვენი პასუხებია, დედა. მამას ავტორიტეტის თანამგზავრი ახლაც ჩემი ცნობიერი. დე. არა და გახუნებულია ტილოს ფერები. ჩარჩოს კი არი. გაუდრეკელი აქვს ისევ ლურსმნები. Madlieri var tkven. Madlieri var çemot, madat olilo mohutsebo miuxedavat imisa rom ver davetsiet evolutsias. Miuxedavat imisa rom ver agvikvi çemi dghevandelobis drois morgeba. Magram damijere. Ara, qvelaperi ise she rom mindoda de. Artsisia mamas rom undoda. Tormitsqen. Moismin, nahet. Akla meyse zöle burat kwenze visa uğrep. Hmerdan. Çem şoblep sakutari dedmami şvilebi misi şvilebit kwensavit uğorda. Kan uçevla zrunavda matse. Meysini çemi sakutari da zmani megonadit khans. Dedes kan sakutrebit uğorda dedise uli keira. Şapat kuyras usatot mümdiyodit tatvirtuli mama ki. Rogorts, çveni sakhlis. Aseve bebiya babuas sakhkaris mopir ketebasets analogi urat srunat. Droga vida, kavizert. Sabed mirodik, araperi şesulat khemde. Ese vantiya buharşit setskhli da ise tskhueba. Ne şos potlepshi çati. Sumart მოყვარეობით, ცეკვასიმღერით, გამორჩეულ დედას ყველა განურჩევლად უყვარდა. Მათ შორის ჩემი მამის დედმამის შვილები. Არასოდეს შემიმჩნევია ძალმაზლთან ან მულებთან კონფლიქტი. Დრო გადიოდა. ხატებით უცვლელი იყო დედა ჩემი. Მამიდები, ბიძებიც, მაგრამ ჩვენ ვიცვლებოდით. ერთმანეთს აღარ გვესმოდ. Махсос 1990-იანი წლები მარს ახლად გაცილებული სტუდენტი ორი წლის შვილით კერი ცხოვრობდი თბილისში თურქეთში მოვიდიოდი სასწავლებლად ვინ სუვენირები გამომატანა გასაყიდად Vin radama var. Mez o kadar sitqa ara arvitsodi. Birtebodi. Martla miguna rom qolaper shevzlebdi saqvareli adamianistvis. Khidari miguna dedamitis chip. Magram ase ariqo. Uamrav jari mere china pereb uangaro chem siketes sitsrue daerkva kartulov. Ara peri ar gavda çemi mşoblebis ştagonebas. Ert-ert-i madgani ki iz dğe iqo Turketshi movdiodi mgoni meoret. Mamas dişvili movida meugles-tan ertat. Gadauçqvetet ro çemtan ertat tsamovidoda da mas samsakhurs davatsqebinemdi. Asets moxda. Ramodenime kviris lodinis shemdeg akhla uqo chema meuglem. Maşin ცხოვნებული მისი დიდი ბებიის თქმული ვიყავი. Მასთანვე მუშაობდი დიზაინერად. დააწყებინა ილიას საფსახური. Ჩემ სიხარულს საზღვარი არ ქონდა. Მან სანამ უეცრად არ შემოვარდა შოვროუმის გამოფენის შესასვლელში მივდივარო. გაბრაზებულს კითხე და მიხვდი რომ ვერ დავაწყნარებდი რადგან შეურაცხყოფილიყო იქიდან გამომდინარე რომ ილია სომეხს მიამსგავსეს ჩაგვრემანების და უვაშების გამო დაუმშვიდობებლად წავიდა ილია წავიდა და დღემდე ტრიალებს ჩვენ ჯიშში ესამბავი რომ ნათესავს ვერ მოუარე სამსახური არ უშო Maşin me ikit mçirdeboda sidiz zala tumsa araperi momitxovia aravisga. Guli amtkivta.
Mamas თვალებში შეხედვის ჩემ სხვა მაგრამ გავჩუნდი. ზის ფული მივეცი. Და გავამზავრე თქო ისიც არ ვითქოს მამასთვის. ნახლა გესმისდე შენ რომ შთამაგონე ისეთი არიყო არ. ისე მამას მიშვილმა დამირეკა პირველად რამოდენიმე წლის შემდეგ. Როცა მოვისმინე მისი განსასწრელი სისხლი გამეყინა. ჩემს ბავშვობაში ცქრიალამა იყო, ახლა მძიმე ტკივილი იყო ჩემში. დავამშვიდე. ურჩი რომ ცოტა მაინც ესწავლა თურქული და ბაირამის შემდეგ უშოვნიდი სანდო ოჯახში სამსახურს. მესამე დღეს უკვე გზიდან დამირეკა მოვდივარო. ძალიან გარმიცადე, რადგან სამსახური რომ ვერ მეშოვნა ისევ ჩემი პასუხისგებლობა იყო ნათესავების წინაშე. იმ დღიდან მაიაც ასე გაუჩინარდა და დაემატა ილიას ამბავს. იმ დროს ჩემი გიორგის ჯანმრთელობაც სასწორზე იდგა. არავინ დაღლილა მოკითხებით. შენ კი ღამეებს ათენებდი დედა. დღესაც ისე ელოდები ჩემგანდე. Дрос вер вецевит. Вегарам шне რომ არა ისე შე რომ დაგვანახ. Ара да машин რომ მარტო ხელა მერქვა მათ ქმრები ყავოდ. Хо. ქმრებიც და სახკარიც ქონდათ. Მე კი აქ ვიყავი გადამოხვეწილი. 20 წლისას დამერქვა და დღესაც ქვია. Emigranti. Emigrantoba ara adili deda. Ara adili უცხო ქვეყნის ტრადიციის და კულტურის გაანალიზება, მითვისება, ანმორგება. Არც უდეთ მომოცხოვრება ადვილი იცი. Აქ სულცივადე. Ოდანო მიწყე. Თგული მტკივა. Თუ რაოდენ ბევრი კარგი უამრავი უაზრო შთამაგონი. Აქ სხვა გვარიაცა. Სადაც ემიგრანტი მქვია. Არა, ახშირად სიკეთე გადამდები. ჩემი შვილისთვის ერთი მუჭა მიცა ვერ გაიმეტეს, რომ არ გადავშენებულიყავით, რომ ჩვენს ქონოდა мама პაპისეული ხოხი, მაგრამ ჩვენ დროს ავერკეთ. ვიშრომეთ. შრომობთ და ჩვენ უსათუოდ დავბრუნდებით. აინთება ჩვენ სახლში სანთელი და იწვება საკმეველი, თქვენ კი მინდა გულნათკენმა გითხრათ. არა ისეთი დღევანდელობა როგორ შთამაგონე. მომიწყეთ. მე ყველანი მიყვარხართ. მიყვარხართ ზუსტად ისეთნი როგორებიც ხართ. მიყვარხართ, რადგან მე სიყვარული მიყვარს. თქვენი Мелано. Асет ту исе моведи тхемде. Схвиши да ჩემი საკუთარი გამოცდილებიდან დაკვირვებიდან გამომდინარე მივხვდი. ვისწავლე, ბევრი დავინახე და ბევრიც მესმის ცხოვრებისეული გამოცდილებები ბევრს ცენს. ბევრჯერ დავეცი და ბევრჯერ წამოვდე. ბევრჯერ წავაგე და ბევრჯერ მოვიგე. საბოლოოდ ბევრი ვისწავლე და მივხვდი, გავაანალიზე. მე მიყვარ ზღვა, მაგრამ არ ვიცი ცურვა. მიყვარან ადამიანები, მაგრამ არ ვიცი ისინი რას ფიქრობენ ჩემზე, ჰაერზე, ნისლზე და მზეზე. აქამდე გაცურე ზღვაში, იქამდე გაცურე ზღვაში, ვიდრე არ ჩაგითრებს ტალღების თქეში და ნაპირზე გამოსვლა შეძლებ. ტალღამ თუ ზურგიდან დაგარტყა, წინ გადმოგაგდებს ქვიშიან ნაპირზე და ეს შესაძლოა საბედისწეროც იყოს, ამიტომ იფრთხილე. არა აღმოგაჩინო ზღვის სილამაზე მსკერზე და ცის სილაჟვარდეს ზღვის ფსკერიდან არ შეგახედოს. რა ლამაზია სიცოცხლე და დაუსაბამო ზღვის მელამ. Me
როდესაც მიაღარ ვიქნები ამ ქვეყნად. როდესაც წავ ტრთის სული ცოდვილ სხეულში გამომწყდეული ხრიალი მინდა გემოდარებით, მუდამ მსარდებით. მზის ამოსვლასავით ვხედავ სიკვდილს. იქნებ ლამბია მისი თვალების ცხივით და ხარხარებს. ხო, მისი ხმა აქვს დამჯერებელია. გვერდი აღიარა, გამოითხოვა საბრალო წუთის სოფელს. დავტირით, ვაქებ, ვადიდებთ და ვერ აღგვიქვია, რომ ერთდღესაც ყველასთვის ჩაესვენება მზესაც ამ მთვარეც და მესაფლავე შუაღამის გათენებამდე გაგვიმზადებს ახალ კერიას. ჯერა სიკვდილისა და სიცოცხლის შორის საცალფეხო პატარა კიბისიც, მინდა სიცოცხლე. ჯერ გასავლელი ბევრზე ბევრია. ერთ წამში ჩნდება კინოკადრებად გაჩენილი წარსულის ლანდი, ცოდვამადლს წრფელად აყოლილი სევდაც და დარდიც. ახლა შევც ქერიცის კაბადონს და უყურებ ცხოვრებას ფილმად ქცეულ შავთეთრ ფერებში. მეცნელება და მტკივა აცრებლებული, დაობლებული, დაპატარავებული ჩემი დევი ვაჟკაცი შვილები, წელში მოხრილი მამა, ფეხები მოკვეცილი დედა, ნაცყენი ძმა, გაოცებული ძმისშვილები, მეგობრები, მეგობრები. რამდენი ფარისეველია წუთის სოფელში. ადრიანია წასვლა აქედან. რამდენი რამე ვერ მოვასწარი, შვილიშვილები უნდა მყოლოდას სამზე მეტი. ახლა დარგული თეთრი ვარდები უჩემოდ როგორ გაშლიან გოგრებს. ქარები ტანზე ჩაიცმენ ვარდების სკაბებს. ყვირი არ გესმინთ მომკალით, უსამართლობით, ამბიციებით, ბოღმით და შურით. უზნეო ქალობის დაფარვის მიზნად ჩემი გაჭორვა, ცილის წამება რატომ და რისთვის შეჩერდით? გეყოთ ჩადენილმა სიბინძურის გამომზიურების შიშმა გაგაჩუმა. არ აღიარებ სიჩუმე არჩიეთ. ქვები მესროლეთ და გეყოთ. მოუკვდი, გარდავიცვალე კიდევ, რომ დავიბადო იმ დედმამას, ძმას, ძმისშვილებს, ჩემორშვილს და იმ თეთრ წმინდა სიყვარულს ამოვირჩევდი, ისევ დავწერდი უამრავ ლექსებს, ისევ ვიქნებოდი ექიმი, სული და ხორცით დავიცავდი იპოკრატეს ფიცს. მე მიღირდა სიკვდილი მხოლოდ იმიტომ, რომ დავიბადე და გარდავიცვალე მართლმადიდებლად. მიღირდა. ხო და თქვენ გესმით? ხო, თქვენ ერთ დღეს აქ მოხვალ. ამოთ ფიქროთ, რომ მე ვარ ცოდო ცივი მიწისთვის. ნუ გახართ ჩემთან, დამტოვეთ მარტო. ცივმა ქარებმა დამაფარეს თეთრი ვარდების თხელი ფურცლები. მე აღარ მცივა, მე აღარ მცივა. მურმან ენდელაძის სომას. წახვედი, გადაინაცვლე. ახალი წლის ერთად ჩაფიქრებული სურვილები ვერ აგფიხდა. თურმე უკანასკნელად საუბრობდით კუშინ წინ.
Albat ხედავდი კიდეც შენკენ წამოსულ სიკვდილს შემოსულიე, რომ ამასავით სათნო, სამართლიანო, ძვირფასო. ჩემი ხმის გაგონება მაგადირა. შენემურად ძალა მაინც მოიკრიფე და მოგვეალერსე. გეხუტუნე უგულში. თუ აღარ გნახეთ, მიმიხედეო ჩემს. გეიმედებოდი. Çemi şöyle bir modi ya. Mami tabi. Ver kaç silip tukan askın el gizaze. Sakhlidan saplavam de. Magram saplavidan usasrulo samqaroshi ise şevxtebit. Ise çavexutebit ertmanets. Nateli şensuls. Nateli zirpasu. Ay rogor damaqltebit da rogor momenatre. Arasodes şegaşinot tasasru. Erti karis da xuris şemtxovashi. Ikve an çota mere usatvot gaigeba meore. Gjerodes da mimentot opals. De iqos nebadamparveloba uplisa. Man kom çözü metad içi saatsın o çarşulli da oma var. Damdgar çalşı çdebe o bakteri evi. O da marşev çırdet. Margav çırdet ik sadac çöven usulo kandak eba dağ guik vame. Arci svipik rot. Meromara raya şvele ba. Romavad gahtes romşet svides da ase şemdet. Ყველა შენი ტვირთი გვაქვს საზედი მხრებზე. ყველას ყველაფერი ეშველება. გაუფასურდა დღეს სიცოცხლე ერთგულების და მიტევების ღირსებას ფეხქვეშთელავენ. ამიტომ გადი და გაიხედ გამოიხედე. ახლა კარი ღიაა. არ აყვი ამბიციებსა და სიამაყეს. Çoğruba ise de çımıklaya. Yemen de topalız, bir saç uzama duvar vardı. Tabi bulup sizi tepsi. Rokora bit. Vardı. İş semale garbi yansıla bir tuval izdaham kame bas ver vasırıptı. Dero ise badeps. İse zırdiz da ise ასრულებს ყველაფერ ხილს. ადამიანის ცხოვრება იყო და არა იყო რა ზღაპარს გავს. თესავთ, ვახარებ და იმგით. მე ბავშვობაში დამაბრუნა დღევანდელმა იმ განცდამ, გულის ტკივილითა და თვალზე მომგარი ცრემლებით, რომ წარმომათქმევინა. გარდაიცვალა. გამიგონია, Deidas dedis sunias diso. Asi, ase da vay. Rom tsaredam tkimneulia dges chemtvis tkma imisa rom chemi deida katavda. Dasrulda misi najaparna amagaris tsotsxle, tsukhvar. Menanebam tkiva da kanvitsdi. Deida, me isevis var. İs Melania, şeni tuvalis in dabadebul gazdili da dğes uqve didi khali. Zneli e im tsukharebis gamotkmarasats vgrznovda banis. Upals tkhov mibaros suli sheni. Da daumqvidros adgili ik, sadats martalni ganishveneben. Ramiqvars. Tsarsu. Da ramdgeba. Dges uqe ushenu. Maradiuli nateli dagadges deida. Mogiteos ufalma qovelive shetsodebani sheni da. Suli sheni ganbanas mitsieri tsodebis seba. Zu. Menanebi da vteri. Sheni dis shvili. Melani turkmen.
მთელი სოფლიოს ქალბატონებო, მინდა უძლიერესები ვიყოთ აქაც და იქაც. წერილი მამას. Tu kartulat veğar zirga martulat. Da çimz lüksepsiz dair kutetri. Vim tu dansın aguli argit gimiz man. Ho. İçik idevra. Emigranto papetis sere. Çün. Emigrante psikşirat gulşi çakeduamde xelepşi gwe gureben. Tüit tacereba. Analizebaşı şengel misafir. Çamu edi Efesoshi mama. Çminda Mariamis sakhçivlotsulob şemze da dedikoze. Çuns puzeze, jişsa da jilobze. Facebook-is megobrebze, romlebis mamxneveben, masvierebel. Vlotsulob çuns im uakhloes adamianebze, romlebis kvitsnobe. Çem şülepsats gadazdebiat çemgan şovelze zruma. Tavsmevlebia. Har var mart o ari dardo mam. Şen çemi muha har. Vebertela. Hesvebiani samartliani mama. Xidaridan Konstantinopolamde da akedan dedamitsis Herkule. Sıkvarulsa da siketis matareblit çün veyvlit usasrulobamd. Usasrulobis kitats veyvlit ma. Utsnom natsnobi zamogatsebia mzavrebi. Amosla chasvashi khan rasitqian da khan ras. Chunda kauzvot. Arunashepchivot svas. Unda movinelo torem tsonastorobas davkargavt. Liendaksavtsdebit. Ara. Ara ra, erti tsamitats ki ar gaifikro. Ar chegeshindes usimatloba. Cher kidev sundkavt. Me cher kidev khedomses, mama. Da im erti ugmertu adamianis msvorpli veravin gaxteba khti urgzase. Ben aridardo. Çotac. Mesik mova. Mova labaz atsava. Me şinsavit. Mokca melo ebiyo. Gugnucas vin metkis mam. Neşem çirdevi. Akats da ikats. Çemo tazaro. Çemo martalo kriste. Kunisamde miğvar xar. Mama. Meore tserili mamas. Dğemde mamas etsi ertan da mxolod şentan tu vitqvi ase. Mama. Mama. Mamiko, ma. Unda tkva torem sundkva mijirs. Chemi dektkho var geçqinos mama. Tu akhla agar mjera im shelina ambobis. Legvis totze gudashchi chamogidebuli rom mipove. Itum guda rom gaxsen amomiqvane da sakhshi tsamomiqvan. Suli gekhuteboda. Miorebdi khchira. Როგორ მიხარო და შენი ვაშკაცობა იმ დღიდან შენში მე გოგნუჭა მერკო ერთი ციცქნა ყოფილვარ თურმე შენ რომ არა გუდიანი კაცი წამიყვანდა ღმერთივით ჩემი მხსნელი მეგონე мама არ გეწყინოს თუ აღარ მჯერა რომ მე არა სხვისი არამედ Şen şüli var mama. Şenin sisxli da xorts.
არც ის გესყინოს თუ ვერ შეგით ისე უჩემოდ დაბრმავებულ სიბერეში. სურს იცოდე თუ როგორ მტკივა დღევანდელობა არა და ადრე შენ უამრავ ადამიანს ეხმარებოდი. შენ კი ახლა იშვიათად თუ გიხსენებ. უნდა გაუძლო. მოინე. ნარჩი ისეთ როგორც გეძახდნენ. ჯიკაროს. როგორ მინდა ჩვენი სახლის გვერდით გამოვალ ორღობეში და უღლებლად ხედია. ნუ მიწყენ მამა თუ ვერ შევძელ. მეცადე დავმორჩილებოდი, მაგრამ შენიდან ჩემამდე სათუთად მოტანილი მამა პაპური ტრადიციები ვერა და ვერ მოვირგე. ვერ შევინარჩუნე ოჯახი. ქმარ გაცილებული მერკვა. იმ დღეს პირველად რომ ატირდი მამა, უფრო ღრმად დაგინახე, ვიდრე ხედავდი, არ გამიბრაზდე. მანამდე შენი მართლა მეშინოდა მამა. იყო დრო, ყველაზე მეტად მასში მჭირდებოდი, მაგრამ მაინც ვერ დავრჩი შენთან. ფრენა მინდოდ. ხოდა გავფრინდი შენ დაუკითხავად. დაუკითხავად დაგიტოვე ბუდეც მერცხლების, პალმის ხეები. იასამანის შლიდა ყვავილებს და გვირილების გვათოვდა თეთრად. მეზობელის კაბას კერავდა დედა. მე იქ დავტოვე კოპლებიანი ქალი. ბატა. შენი ნაყიდი ზეთის ყოველი. იმ პაწაწინა ჩემ ნაფეხურებსაც დიოდა ცრემ. ახლა მესმის ყურთან ჩურჩული. ქმარ გაცილებულს არ ჰქონდა ადგილი, გახსოვს. გახსოვს დაგპირდი რომ დაუბრუნდები და ნახე, შემხედე მამა, არ გადავშენდით დედაშვილი. მე და გიორგი. კიდე უმყავს შვილი. გამოყოლილი გადავდე მადლი. ახლა აღარ მოგდის ნობათ შენგან, ჭადი ან ყველი. არი დართ. ყველაფერი გვაქვს. უფრო მადარდებს დაობლებული წისქვილის ხმები. თხოვ არ გეწყინოს. თუ შენ ფუძეზე მიწის ნაკვეთი მოვითხოვე მამა, თუ საბოლოოდ მან მინდა ვიყო, ნურც იმას მიწყე რომ ორჯერ გავთხოვდი, რომ ვერ მოვირგე კაბადღილები. აქ ეკლესიას მეჩეთი ქვია, ხან ქართველს თურქი. შიშველი სამარეში ვერ ჩავალ მამა კოპლებიანი ჩამაცვან კაბა. შენ რომ გიყვარდა ზუსტად ისეთი აგერ აქ მიდევს თაროზე მამა ჯვარიც იქვია. შენ რომ მიყიდე ზის ჯვარი. გახსოვს აი სოფიას ვიყავით როცა. ველოსიპედი არ მყავდა, მაგრამ შენგან ვისწავლე მანქანა მამა. რამდენი რომ ევისწავლე შენგან ერთი მათგანი. შვილო მელანო გახსოვდეს მუდამ სიტყვა ფუჭია, საქმეა, სიტყვაო და ნუ მიწყენ ძვირფასო მამა ჯერ ისევ სუნთქავთ. თუცა ვიცით რომელი წავალთ იმ ქვეყნად მარა და მაინც გეტყვი. გპირდები მამა, მე იქ მოსვლამდე უფლის ნებართვით კუთვნილ მიწაზე ავაგებ ტაძარს. ალბათ დიდ ძვერა და არც პატარას, მაგრამ იქნება ტაძარი სადაც აფრინდებიან ანგელოზებით სადგაფრენილი ბავშვების სანთლად. აჩქებდებიან ტაძრის ზარები და აღდგომის დღეს მე წითელ კაბი კალათით ხელში ჩემს ბავშვურ ლოცვებს ავაღვავლენ სამდე რომ ქრისტე აღდგა ასჯერ ათასჯერ ჭეშმარიტადო ვიდრე არიტყვი. ოდანახიდან ჩვენი სახლის ბანს ახმაურებენ მერცხლის ბარტყები, მეც შენთან მოვალაბა საცავალ და მოგიყვები რომ ეს მიიღდა.
შვიდად მამიკო. ზასნუნს ქერი. Ну, მელოდები ახლა ვერ მოვალ, გთხო ვარ გაბედო, თვალზე ცრემლები არ გაიფიქრო, რომ არ მიყარხარ. ეც მაქვს მისია შენამდე, мама. ოღონდ მომიწყებ გემუდარები, თუ ემიგრანტის მასვია გაბა. იცას მოვული. Тазра танакаркс. Да мере мова. Сацавалаба. Მე ახლა ვასწრებ ზის მოგზანებას. ეფეს მივდივარ, ვილოცებ мама. Თუ მელანიამ ვეღარ მოგისწრო, ნუ მიწყე мама. ჯეროდესჩი. Мере მეც მოვა, სააცავალო. Შენთან მოსვლამდე აა შენიც არ მიყვარს თოვლი მაინც. Gamit ve çemi hidruli da merem oval. Sat saval. Aba. Çemi bavşo biz tetriz etzar. Uge merem denet. Rağat uçuna uğrat tende. ისე ღრმად ფიქრო. ნანო. Ну თუ ასე ძალიან მიყვარდა ჩემი ბავშვობის თეთრი ზეწარი. ებია. ხო. ისე ვფიქრო. დასანანი. ე. ბოლოს როდის ჩავეხუდე? ლანდა დღე მახსოვს. წლები რამალე გასულა. საკმარისი იყო მისი სიცოცხლე. ვიცოდი რომ ფუსფუსების სახლში, ვიცოდი და ვფიქრობდი რომ რაღაც მნიშვნელოვანი გამომრჩა. ახლა მткиვა უშენობა და დარდობი მისი შორით დაკარგულ წლებზე. შენმა გარდაცვალებამ სიკვდილის ტოლფასი ტკივილი დამიტოვა და მიმახვედრა. სანამ არის მიდი, მოეფერე, ჩაეხუტე. არ გადადო ხვალისთვის გააცდინე სამსახური. Არაფრის გამო არ გიყიდეს ყველა ეს შრომა. არაფრის მონტანია ბროლის სერვისი არც აბრეშუმის ხალიჩა დაიცავს ფეხებს მარილებისგან. ძვირადღირებული სახის მკვებავებით ვერ შეაჩერებ ნაოჭებს. რად გინდა ხედავდე მზეს თუ კი სიბერისთვის უფლის მადლობელი ვერ იქნები. ხედავ გარდაცვალება უფლის გზა. გარდაცვალება. გესმის? გარდაუვალია. გარდაცვალება სიკვდილზე მეტი ჭრილობა, რომელიც ვეღარასოდეს შეხორცდება, რადგან სწორედ ეგ ჭრილობაა სინანული. შენს გარდა, რადგან არავინ იცის ჭრილობის სიღრმე, ვერავინ მოგიშუშებს იარებს. აი, ახლა უფრო მეტი მისმა არ ყოფნამ და მანა. ხედავ მისი გარდაცვალება რა ღთიურია. შეხედე, ძვირადღირებული შენი შენაძენი ნივთები ისეთ სიცხალია. რაღინა აღარც გიხდებ. ფიქრობ, რომ აღარავის მოსომხო. რადა შენ თვითონ არ მოგწუმ შენ თავ. გადამდებიაო სინანული თურმე. Oda, გადმომედო მეც და შე, შე მოსანამ ჯერ კიდევ დროა, შე კი დათკვი. გახსოვდეს რომ ცარიელი მოხვედი და ცარიელი წახვა. შენი იმ წასვლის დღეს, შენი გარდაცვალებით რომ არედგინოთ. გაიხედ გამოიხედ. მთელი სულით შეითვისე ეს დალოცვილი სამყარო. შეიყვარ. შეგიყვარ, რომ მიდი და ჩაეხუტ. არი დარდო რაც აღარ არის. მადლიერი იყავი რაც გაქვს. მიენდე უფალს. რადგან მხოლოდ მანიცის დაბადებიდან გარდაცვალებამდე ყველაფერი არა მარტო შენზე. მომსვლელ წამსვლელზეც.
მიენდე უფალს საკუთარ მეს და გამოცდილებას. დაახლოებით 10-11 წლის ვიქნებოდი. ახსოვს დეკემბრის სუსხიანი საღამო იყო. მე და დედა ხარაგაულის რაიონის კურორტ ნუნისში ვისვენებდით. ჩემი ალერგიის გამო დედა გაწამებული იყო, მაგრამ არასოდეს იმჩნევდა. ჩვენ ფიჭვნარში ვცხოვრობდით. საღამოობით ისეთი ნისლი ჩამოაწვებოდა მთებს, აივანს ერთმანეთის შემცნებაც კი გვიჭირდა. დედა როგორც ყოველთვის მანიკაში ცავს ეთასეთ ხელში ფრთხილად მოაბიჯებდა. ის იყო შევეგებე, რომ ჩამესმა ხმა, რომელიც არაფრის ხმას არ გავდა. ვერ ვიჯერებდი, თუ ადამიანს ასეთი ხმა ექნებოდა. დედა საფხედე. არა შვილო, არ მღერის, ქადაგებაა ეს. მთრადა ხის სამკუთხე შენობის მეორე სართულზე ამიღონა. ბარბაროვის დილა თენდებოდა. იქ ყოფმა დედის დოლმა ქალბატონმა წმინდა ბარბარეს ცხოვრების შესახებ მიამბო. ნისლი აღარ მაფრთხობდა, ისე მიურბოდი სასადილოში. მაშინ პირველად დავაცხვე პატარა ლობიანები და დავარიგეთ. იმ დღიდან დღემდე განსაკუთრებით მიყვარს ბარბაროვა, ნუნისის ტაძარი და უსასყოროდ მიყვარხარ დედიკო. სხვა დრო დადგა. რაღაც სხვაფერი ანათებს დილას. არ ქვია ემიგრანტი, მაგრამ იცი რომ ხარ. ყველასთან და ყველაფერში ვერ იქნები მაგარი, მაგრამ ცდილო. კარგი თუ არა, ცუდი მაინც არავის გაუკეთო. ცდილო ბოლომდე დაიცვა საკუთარი და საზოგადოებრივი უფლებები. მეტ ტირთვის ზიდვას ეჭიდები, ვიდრე შეგიძლია და აი უკვე ოდნა მოიღუნე კიდე მხრებში. თვებშიც დაიწყო თავაში თეთრე. კიბეზე ამოსვლისას შეფერხებულს წამომეწია შვილები. კრთალის სახით, თითების თრთოლით ვკრებ ტანათას. საკუთარ მშობლებს გაუღიმებ შორიდან, მათვისაც გამოყოფ საგზალს, ჩემი სამშობლოსკენ მიმავალ გზავს ავედევნები და მერე დაждები ადამიანის შენთვის წლების უკან გადაგაფრენს შვილის მიერ გამოგზავნილი ერთი ფოტო. ჩერ კიდევ ბავშვით ბედნიერს და ხედავ შვილებს და გიხარია არ დაბელების. აქ ამ ქალაქში არავინ ვიცით ცოცხალი ამკვდარი დაუბრუნდები თუ არა ჩვენ მშობლიურ კერას. ჩვენ ვიცით მხოლოდ ერთი: დღე-დღემდე განუწყვეტლი მუშაობა, რათა კვირის ბოლოს სახლში გადააგზავნონ ხელფასის სრული რაოდენობა. არ გამოაკლდა ჭირსა და ლხინს, ამასთანავე წლები იხადო ბანკის თუ სანათესაოს ვალები. ჩვენ აღარ გვესმის ჩვენი სხეულის ენა. სამაგიეროდ ვიცით ახლად გახსნილი ლომბარდის შესახებ. სოციალური ქსელიდან მოფრენილი ტრაგიკული ამბები. ჩვენ ვეღარ უსმენთ ახალ სიმღერებს. არც კინოთეატრებში დავდივარ და არც ახალი წიგნის შესახებ გვაქვს ინფორმაცია. სამაგიეროდ უკლებლად ვიცით ვინ, როდის, სად გაგვჭორა და უფრო მეტიც. ჩვენ უმრავლესობა გვერცულით სავიზიტო კანონებს. სამაგიეროდ თამამად მივაბიჯეთ სტამბულის ქუჩებში არალეგალურად სოციალური დაზღვევის გარეშე და როდესაც აღმოჩნდებით
ავადმყოფობის წინაშე სითამამეს ყოფნის დასახმარებლად შევასუხოთ გარშემო მყოფი. სამწუხაროა, რომ ყველაფერი ამას თავად ჩვენ ვქმნით და ამ ჩვენი არჩევანიდან გამომდინარე, ჩვენთან ერთად ვაწამებთ ჩვენიანებსაც და ეს ყველაფერი გვიღირს კი, არა და უპალმაც იცის, როგორ გვენანება ჩვენი სიცოცხლე უშედეგო არჩევნებისთვის. Arasodes minaniya dashvebul shetsdomebze, romlebmats ragas khiblits ki mistses chems khovrebas. Memtores vatan titoul kibels. Ais velodeb ise bavshura da vagrobeb mzis khivebs. Tsamsvleli midis. Ну, слолиц мова. Сицруис зецарс ვიдре მომარგებთ. გადაამოწმეთ. იქნებ თქვენ ცდებით და ჩემში მხოლოდ მას ხედავთ, რაც თქვენ თავად გსურთ. Арада ეს ასეთი ვიყავი გულშინაც დღესაც. Да шестома, верум თქვენ გენდე. არ დაიდარდო. Მე გზას ვაგრძელებ უშენოდ ახლა. სხვა მასი ხარს. Რომ მე მოვტყუდი. Რა ამდენის გინათ მიკერეთ. კაბა ფერთა სიცრუის. მეც ვს. ო, მე სიმხიბლავს. თუ თქვენ ზეიმობთ ჩემი დაცემით. თუ არის ჩასვლამდე. Что-то хорошее. Ахдгомис цинатвея. Дили самзареулоши ламазад мортули шегебили кверцхები და ავტოვე და შვილთან ერთად სწრაფი ნაბიჯებით მოვედი სამყოფოში. დღევანდელ დღეს დაემთხვა გიოს ოპერაცია. Მადლობა ღმერთს ოპერაციამ წარმატებით ჩაიარა. Dilidan çems bavşobas da avde. Gverdi çavvaret kiyivilebs. Ah, la upro gramat çavxede tolepşi bavşobisa da kalifilobis zileps. Drameti celi ahla çesulebulim konda. Kutaisis onkologi ursavad gupoşi palatidan gavqavdi tanamşomel sa operatsiyot. Maxsos kedels miqrdnobili çeşinebuli tualebi. ფერმკრთალის სახი, ასახსახებული ნიკაპი. Დედა ჩემის სრემლი შემახმა ლოყას. ლატკივილი გაივლისო ჩამესმა ჩურჩული. აკანკალებულ სხეულს მიკოჩნი და დედა. ფეხის თითებზე ისე ვიგრძენი სიმხურვალე. Მერე მთელ სხეულში დაიარა. ფილტვები გამიბერა და გულში დავინავდა. Ნხეს დედა ვარმეს. მსგავსი განცდით ველოდებოდი ჩემი შვილის პალატაში შემოყვანას. დარდობდი, რომ ეახლა ვერ შევძელი დედასთან მისვლა. Არადა სავარძელს მიჯაჭვული ჩემთვის დაფრინავდა. მაინც. ამეკვიატა ფიქრებინე და ვინ გამოუცხობდა ნამცხვარს, ვინ შეუღებავდა კვერცხებს საღდგომოდ, ვინ უკრებდა გვირილებს. Და სულ ცოტა ხნის შემდეგ ისევ ჩამჩურჩულა იესო. დააკაკუნე და გაიღება. მეორედ დავიბადე, როცა მეგობრის ხელით ჩემშობლებთან მიდიოდა საღდგომოს ჩუქრები. Задидия дедидан швилишвиланде. Маграм уцлелия ситпо онатрега име. Дидеба уфало. Ყოველთვის მხედავდა იცი როდის ვინ ან რა მჭირდება და დაუღლელად მიგზავნინათ. მახსოვს ბავშვობაში მწვანე სიმპტომებით მქონდა ბატონები. Састумалთან მითებდა ღამეებს დედა
იმ საღამოს თურმე სიცხემ სხვას გადააჭარბა. ბებია ქალი მოვიდა. ჯერ ილოცა, შემდეგ ძმრიანი წინდები ჩამაცვა. იღლიის ქვეშ შუბლზე და მუხლებზე ტილოსაფენებს მიცვლი და თან გაოცებული ეკითხებოდა დედას, ხომ არ გააბრაზაო ვინმე? დედამ კედელზე ჩამოკიდებულ ხონჩას ახედა, ცრემლები მოიწმინდა, პირჯვარი გადაიწერა, მომიახლოვდა, პატარა თითები დამიკოცნა და ჩურჩულით მითხრა: რამე ხომ არ გინდა შვილო? საუბარი ვერ შეწელი. იქნებდა წითელკოპლებიანი კაბა შეგიკეროს შენ მალე, ლია დედა, ამას წინათ რომ ისურვე შვილო. აჰა, რა დე, აბარას ისურვებ ჩემო გუგნუჭა. ხოჩიდან კვერი აიღო და მომაწყდა. აი იქ მინდა დე, პარიზის ღვთისმშობლის ტაძარში. ავიდეთ ახლა მამას მოსვლამდე. დედა დადუმდა, გაქვავდა. საბრალოდ შეახმატო ჩემზე ცრემლი. წიგნი რომ გაჩქო შვილო, ფილმზე უკეთესია, დამიჯერე. მერე სასტუმელთან ჩამომიჯდა და კითხვა დაიწყო. მაშინ არ ვიცოდი პარიზში წასვლის სიძნელეებზე, არც ის ვიცოდი თუ რატო მინდოდა ასე ძალიან იქ წასვლა. მინდოდა და მურჩა. მას შემდეგ აღარ გამიმხილველოცნება. ავიზარდე, ავთხოვდი. გართულდა ცხოვრება და მეც დავადე კი გზას უცხოეთისკენ. შვილებთან ერთად მინდოდა უცნების სასრულება. დღეს საბოლოოდ დავრწმუნდი. არაფერი არ უნდა გადავდოთ. უცნებები ფიქრებად, მიზნებად უნდა დავისახოთ და განვახორციელოთ. That's a